რა სხვაობაა მისტების და თერმული წყლის შორის? მოდით უპასუხოთ ამ შეკითხვას, რომელიც გამოიწვია ჩემმა წინა ვიდეომ. მისტები, ჩემო კარგებო, არის მოვლის საშუალება. იმიტომ რომ გარდა წყლისა, ისინი შეიცავენ ჰიალურონის მჟავას, მაგალითად, შეიცავენ ასევე მცენარეულ ექსტრაქტებს, შეიცავენ ვიტამინებს. გამოიყენება მისტები, ესე იგი, არა მარტო გასაგრილებლად, არამედ როგორც ანტიოქსიდანტური საშუალება, გამოიყენება ასევე როგორც დაუშვათ მაკიაჟის ასე ვთქვათ, დასაფიქსირებელი საშუალება და რაც ეხება თერმულ წყლებს, ისინი შედგებიან, რა თქმა უნდა, 99% თავის შემადგენლობისა წყლისგან, ოღონდ წყლისგან, რომელიც გამდიდრებულია სამკურნალო მინერალებით და ემსახურებიან უფრო კანის დამშვიდებას და გაგრილებას. აქედან დასკვნა. თერმული წყალი, ჩემო კარგებო, ეს არის დამამშვიდებელი და გამაგრილებელი საშუალება და მისტები არის აქტიური მოვლის საშუალება. აბა, ჩემო კარგებო, როგორც ყოველთვის, საუკეთესო არჩევას გისურვებთ.